წამის წყვდიათში ჩაფლული, გამტკნარებული სახითა მოსჩანს ქისტეთის მიდამო სალის კლდეების ტახტით. ბნელ სხევლზე მიჰყებს მდინარე გულამღორეული ჯავრით. გადმოხრილიყვნენ მთანიცა, ხელპირს იბანდნენ წყალზე და ბევრი მომკვდარა მათ მკერდზე, სისხლს ვერ იხდენენ ტანზე და ძმის მკვლელი სისხლის წყურია, კაცი რამ მიდის გზაზე და გზას ვამბობ, თორემ რა გზაა, ვიწრო ბილიკი კლდეზე და სავალად მეტად ზნედია, ფეხს ძლივს აცილებს ფეხზე და გაღმა ჩანს ქისტის სოფელი არწივის ბუდესავითა. საამო არის საცქერლად დიაცის უბესავით. სოფლის თავს ძინავს შავ ნისლსა დაფიქრებული სახითა, ყურს უგდებს არე-მარესა, გულ ლაღობს სანახავითა, სტუმარი ცოტა ხანისა ხვალ სხვაგან წავა აქითა. წავა, გადივლის გორებსა, ქედებსა ყინულიანსა, აბნელებს უხილავად ჰქმნის ქვეყანას ხილულიანსა. თუ მონადირეს ატირებს გზა დაკარგულსა კლდეშია, ალაღებს მგელსა და ქურთსა მოარულთ სიბნელეშია. ზევიდან ვიღაც უცნობმა კლდის ლოდი გადმოაგორა, მგზავრმა შეხედა პირაღმე, წინ უდგას მაღალი გორა. ყურს უგდებს. ცოტა ხანს შემდეგ მოესმა ქვიშის ჩხრიალი, მგზავრი სიათას იმარჯვებს, მტერი არ იყოს დიალი. შესქერის გაფაციცებით ფეხზე შემდგალის თოფითა, ხედავს რომ მოალაჯუნებს კაცი ორკაპის ჯოხითა, შავი რამ მოსთრავს პირთავქვე, ქვიშა ქანავდა იმითა, არას ამბობდა უცნობი სიტყვა არ მოსდის პირითა, უბჭყვინავს სალტა თოფისა, ვით წვიმის ცვარი დილითა. ვინ ხარ? რა სულიერი ხარ? რას იარები ამ დროსა? ვინ გინდა მონადირე ვარ, კაცს შენ ვერ გხედავ სანდოსა. რაობით სანდო არა ვარ? სიტყვას რა დამბობ მცდარესა? ვითომ რომ დავხეტიალობ შენებ რამ კლდიან მხარესა, მეს მონადირე გახლავარ. დღეს კი ვეხეტე უბრალოდ. წესია მონადირისა, ხომ მაინც დარჩი უვალოდ. ესეც ვალია ძმობილო, ძლივს გადავათრევ ფეხებსა, სულ მოვიარე ჭიუხი, არ ავტოვებდი ხევებსა. უცნობი ახლოს მოვიდა, შორი ახლოსა მდგომარე. გამარჯვებაო მისძახა, ნუ სჩივი, ნუ ხარ მწყრომარე. შენც გაგიმარჯოს ძმობილო, ხოცო ნადირი მხტომარე. აი ნადირი, რა სჩივი, უჩვენა ჯიხვი რქიანი მკვდარი რქებგადაგდებული დადუმებული ჭკვიანი. თუ გინდა ეხლა გავიყოთ, როგორც ამხან აქვთ ორადა, ჩიჩქიც არ მინდა მე მეტი, გავინაცილოთ სწორადა. ამაღამ ჩემთან წამოდი, სახლი არ მიდგა შორადა, სადაური ხარ ძმობილო, სახელიც მითხრა შენია. ნუ სწუხარ, საზრდო შენთვისაც დღეს უფალს გაუჩენია. რა ქვიან? სახელი მითხრა. ხევსურიც ჩანხარ იერით. ნუ ამქვიან ძმისაო, გადმოხვეწილი ჭიელით. იცრუა ზვიადაურმა, თვისი სახელი დამალა. რა ქნას მის სახელს იცნობენ ქისტებს ბევრს სისხლი ავალა, ბევრს ქისტს მოაჭრა მარჯვენა უდროდ საფლავში ჩალალა. შენი სახელიც მასწავლე, ჩემი ხომ გითხარ მართლადა. ჯოყოლა მქვიან ძმობილო ალხასთა ზეგვარადა არ მოგვიხთება ერთ თურთში სიტყვა ვიუბნოთ მცდარადა. სახლი აქ ჯერეგას მიდგა, გავიდა ციხე კარადა, ამაღამ ჩემთან წამოდი მე გაგიძღვები თავადა, თუ კარგად არ დაგიხვდები, არც დაგიხვდები ავადა. ხვალ თვითონ იცი ძმობილო, საითაც გინდა იარე, ზოგს მე გიამბობ ჩემს დარდსა, ზოგიც შენ გამიზიარე. საცა არ მიხნავ ძმობილო, იქ ვმკო, ეს სადაურია? ყელი მოგიჭრავ ჯიხვისთვის, ფეხებიც ჩატყაულია. გესტუმრო, უარს არ გეტყვი, გიშველი ჯიხვის ზიდვასა, წილს კი არ მოგთხოვი, ცოდე თავს არ ვაკადრებ იმასა. შემოატყავეს ნადირი, წავიდნენ ჯარეგაშია. ბევრი იუბნეს ამბავი, ერთ თურთს გაეცნენ გზაში. მივიდნენ, კოშკები დაჩნდა. აქა-იქ ყეფენ ძაღლები, კარებში იცქირებიან ცნობის მოყვარე ბალღები, დაეტყო ცხადად კლდის მსგავსად სიპით ნაგები სახლები. აი ეს ჩემი ოჯახი, ჩემი ციხე და სახლია. მობრძანდი, როგორც ძმა ძმასთან, ნათლი მამასთან ნათლია. ცოლს დაუძახა ჯოყოლამ, გამაიხედე კარშია. ეტყობა თავმოწონება მასპინძელს საუბარშია. გამოჩნდა ქალი ლამაზი, შავი ტანსაცმლით მოსილი, როგორაც ალყა-ტანა და ვარსკვლავი ციდან მოცლილი. აი, სტუმარი მოგვარე, ღვთის წყალობაა ჩვენ ზედა, როგორც დავხვდები დიაცო, ეხლა კიდია შენ ზედა. ქალმა სალამი მიართო. სტუმარო, მოხვედ მშვიდობით. შენდაც მშვიდობა გაცოცხლოს თავის ქმრითა და წილობით. სტუმარს აბჯარი წაუღო, მიიპატიჟეს შინაო, ქალი მისდევდა უკანა, ჯოყოლა მიდის წინაო, თან მისდევს ზვიადაური, ძმობილი გაიჩინაო. კაცი რომ სჩანდა სახლშია ჭაღარშერთული ხნიერი, წამოდგა ისიც ფეხზე და როგორც კლდის ვეფხი ძლიერი. სტუმრად მოსული უცნობი სტუმარს პატივს სცემს სხვისასა. ფეხზე ადგომა წესია, წესს ვერ დაარღვევს მთისასა, მაგრამ როს ნახა უცნობი, ფერი დაედო მგლისაო, ადვილად აიცნობოდა რასაც ფიქრობდა ისაო, არ ეჭაშნიკა დროულ სქისს დანახვა უცხოს ხმისაო. გული სცემს ბრას მორეული, სახეც არ მალავს ამასა, ხანჯლის კეხელი მიუდის ჩუმად სინჯავდა დანასა, მაგრამ სტუმარი სხვის სახლში ვერ გაშლის ხათაბალასა. ადგა და ჩუმად გავიდა თითზე იკბინა მწარე და სამჯერ ჩაიკრა გულს ხელი, როცა გავიდა გარე და წავიდა, კარი კარს დადის, ენასალესავს შხამითა. ქისტებო, ჩვენი მოსისხლე შემოგვეპარა ღამითა. შანს რომ ჯოყოლა ვერ იცნობს, არ უნახია თვალითა, ეგ ჩვენი ამამგდებელი, ჩვენი მრბეველი ძალითა, გაუმაძღანი მუდამ ჟამს ჩვენი სისხლით და ძვალითა, დღეს ჩვენს ხელთ არის. ვეცადოთ, ვაგემოთ გემო მწარია, თუ არა, დიაცთ დაუთმოთ, ჩვენი ხმალი და ფარია. აღელდნენ ქისტიშვილები, ყველამ შაიბა ხმალია, აღელდა მთელი სოფელი, ბალღი, კაცი და ქალია, უნდა შასწირონ თავის მკვდარს, ზვიადაურის თავია, უნდა მტრის საფლავზე დაკლან, როგორაც წესი არია. რა ამბავია, დიაცო? ხმალი მინდა და ხანჯარი. სახუმრო საქმე არაა, თავზე დაგვესხა მტრის ჯარი, ნამდვილ აკლებას გვიპირებს, გვღალატობს ჩვენი სტუმარი, ძმობით და მეგობრობითა შემოგვაპარა ლაშქარი. სულ დაიცადე? მოვწყვდი. ჩვენი ქისტები არიან. რისთვის მოვიდნენ ამ დროსა? რას ბჯობენ? ვის რას წადიან? ორი დავუგდე კარგადა? კაცისა მესმის ხრიალი, რამ ქისე ხმაურობაა, რა საზარელი გრიალი. ჩემ სტუმარს აჰკვლენ სწორედა უდგასთ ხანჯრების პრიალი. უყურე უნამუსოთა ჩემს ოჯახს როგორ ჰქელავენ, ჩაიგდეს ჩემი კაცობა ფეხ-ქვეშ ტყლაპივით სთელავენ. გავიგო აბა წავიდე რაზე რისთვის აღელავენ. ეს თქვა ჯოყოლამ წამოდგა ხელხანჯრიანი წავიდა, გააღო სახლის კარები შეუპოვარად გავიდა. რა ჩადით? შემოუძახა. ვის სტუმარს ბოჭავთ თოკითა? რაც სტეხთ საუფლო ჩვენს წესსა, თავს ლაფს რად მასხამთ კოკითა? ჩემს ჯულსა ვფიცავ, სისხლს დავღვრი, განანებთ ბრიყულს ქცევასა, განანებთ, თუმცა ძმანი ხართ ჩემის კაცობის ქელვასა. რას ამბობ, შტერო, რას ამბობ? რად არ მოდიხარ ცნებასა? მოსისხლე სტუმრის გულისთვის ძუძუს ვინ მოშლის დედასა? მთელი ქისტეთის ამამგდე სტუმრად რა დაგყავს სახლშია? ზვიადაურის სახელი ბავშვმაც კი იცის მთაშია. ეგ იყო მუდამ ჭკუათხელო, ჩვენის გაშლეტის ცდაშია, მგლურად რო გვეტევებოდა, რო გვიჯდებოდა გზაშია. ჯოყოლა ცოტას შეფიქრდა, პირს წინანული წაესო, თითქოს ნატყორცი ის არის ზედ გულის სკოვზე დაესო. თვით ამან მოჰკლა შენი ძმა არყიანებში თოფითა. ჩვენ ვიცნობთ მაგის სახესა გადალესულსა ცოფითა, გახლავართ ზვიადაური ჩამოჰკიოდა გორითა. ეგ მართალია იქნება. რა უნდა მითხრათ მაგითა? მითც. ვერ მიაბამთ ჩემს გულსა თქვენს გულის თქმასთან ძაფითა. დღეს სტუმარია ეგ ჩემი, თუნდ ზღვა ემართოს სისხლისა, მითაც მე ვერ უღალატებ, ვფიცავ ღმერთს ქმნილი იმისა. მე გთხოვ გაუშვა მუსაო ნუსტანჯა უდიერადა, როცა გაცდება ჩემს ოჯახს, იქ მოეპყარი თავადა. ვის გაუყიდავ სტუმარი ქის ტეტს, სად თქმულა ამბადა? რა დავაშევე ასეთი რომ მომიხედით კარადა, თვის რჯული დაგვიწყებიათ, მიტომ იქცევით მცდარადა. ჩემს ოჯახს პასუხს რით აძლევთ? სახლში ხართ განაჩარადა? ოი თქვენ ქისტის შვილებო მომდგარნო ჩემს კარს ჯარადა, უიარაღოს აწვალებთ, გული რაც აგრძნობს თავადა. შენაც ამასთან შაგ გკონავთ, თემის პირს რომ სტეხ, თავხედო. ჩვენის ნარჩევის დარღვევა შენ როგორ უნდა გაბედო? აჰყებთ იქ ოფაქივითა, აბ დაუბდავო ფშტერადა, ამ გიაურის გულისთვის ძმებსაც ეპყრობი მტერადა. არ იცი რომ შენი საქმეც დღეიდან წავა ცერადა. რაო? ქოფაქო, შენ ამბობ? ახლა ძაღლათაც გამხადე, იძრო ხანჯარი მუსასა გულში უმარჯვა ვადამდე. უყურე, თვით ძაღლს უყურე გამითამამდა სადამდე. ჩემის კაცობის დამქცევნო, ლანძღვასაც მემართლებითა, ალახსა ვფიცავ გაგმუსრავთ, მანამ ამკაფავთ ხმლებითა, გრისხავდეთ ცა ქვეყნის მადლი უსამართლობას შვრებითა. რა ქნა უღმერთომ, რა ქმნაო, გაგიჟდა ჭკვაზე მცდარია, ჯო ყველას თავზე დაეცა მთელი ქისტების ჩარია. ხელი შეუკრეს, არ მისცეს ნება ეხმარა ხმალია. ხელფეხ შეკრული დერეფანს დააგდეს, როგორც მკვდარია. წევლა ხალხისა ჭექა, ნაფურთხი წვიმის ცვარია. წამოიყვანეს დაჭრილი ზვიადაულიც სტანია. რას ამბობს ზვიადაული, სახე რა დააქვს მტკნარია. ბოღმა მიტომ კლავს ვაჟკაცსა, რომ ხელთ არა აქვს ხმალია. ჩამიგდეთ ხელში ძაღლებო, კარგი დაგიდგათ დარია. ამას ამბობდა დინჯა და სხვა არას მოუბარია. მიყავდათ სასაფლაოზე, სადაც ქისტების მკვდარია, უნდა თავის მკვდარს შესწირონ, რომ იქ უზიდოს წყალია. მსახურად ყავდეს მორჩილად და გაუბანდოს ჭღანია. აი საფლავიც ქისტისა, ხალხი მოერტყა გარსაო, მოლა მოჰყვება ლოცვასა, ახსენებს თავის მკვდარსაო, ნუ იტანჯები დარლაო, ნუ შეიწუხებ თავსაო, მოვზდექით შენი მოძმენი შენი სამარის კარსაო, მსხვერპლსაც აქ წირავთ, იხარე, არ გაჭმევთ მტრისა ჯავრსაო. ძაღლი ყოს თქვენის მკვდრისა და ვაჟკაცი იღებს ხმასაო, ბეწვს იშლის ბრაზმორეული, როგორაც ვეფხი თმასაო, საკირის ცეცხლი ედება სამსხვერპლოს გულის თქმასაო. აქცევენ ზვიადაურსა, ყელში აბჯენენ ხმალსაო, დარლას ამც შაეწირები, ყველა დაზახის მასაო. ძაღლი ყოს თქვენის მკვდრისა და უპასუხებდა ხალხსაო. არ იდრიკება ვაჟკაცი, არ შეიხრიდა წარბსაო, გაოცდნენ ქისტის შვილები, ხალხი დგებოდა ყალხსაო, ლამის რომ არ შაეწიროს, ერთი უყურეთ ძაღლსაო, ძაღლი ყოს. ყელში ამბობდა, მანამ მოშრიდნენ თავსაო. უცქირეთ, ერთი უცქირეთ, არ ახამხამებს თვალსაო. სიცოცხლე ჰქრება, სისხლი დის, ზვიადაური კვდებოდა. გული ვერ მოჰკლა მტრის ხელმა, გული გულად ვერ რჩებოდა. და ამ სურათის მნახველი ერთი დიაცი ბნდებოდა, ცრემლებს მალავდა ლამაზი, ხალხზე უკანა დგებოდა. მიშველებასა ლამობდა, ნუ ჰკლავთ. ეძახის გულიო,. ფიქრობდა ბრაზ მონეული, ნეტავი მომცა ცულიო, ნეტავი ნებას მაძლევდეს დედაკაცობის რჯულიო, რომ ეგ ვაცოცხლო, სხვას ყველას გავაფრთხობინო სულიო. ქისტები გაწყდნენ, იტკიცეს, ვერ აუსრულდათ წადილი, ვერ გაუკეთეს თავის მკვდარს მის შესაფერი სადილი. დაკლულმა დაჰკლა მათ გული და გაუცრუა ქადილი. წავიდნენ. ზვიადაური ზეზე გაწირეს ტიალად. თუნდა ძაღლებმა ითრიონ, ფრინველთა ჯიჯგნონ ზიარად. არ შეეწირა, ეგდოსო, ეგეც ეყოფა ზიანად. ამას იძახდნენ ქისტები თავმოწონებით, ხმიანად. ამ ხმასვე იმეორებდნენ ბნელი ხევები მთიანად. ჩამოდგა საღამოს ჟამი. მთიდან მზის სხივი ჩამოხდა. სიბნელე მოიპარება, სინათლე სულია მოხდა. დადგნენ, სულ დადგნენ მზის სხივნი, აღარ ელავდა ქვიშაო. აღარ სადას ჩანს გამქრალა თეთრი თმა შავის მთისაო. ნაღვლით ნაქარგი ნაქსოვი სახე იმ სალის კლდისაო. რომ მუდამ გლოვიარეა ცრემლი ანკარასთისაო. სიკვდილსა გლოვა უხდება, მკვდარ ძმას ტირილი დისაო. ტყესა ხარ ირმის ნაპრენი, ზოგ დროს ყმუილი მგლისაო. ვაჟკაცსა ომში სიკვდილი, ხელში ნატეხი ხმლისაო. ომს ლხინი გამარჯვებულთა და დამარცხება მტრისაო. ზვიადაურსა გლოობდა შფოთვა და ბორგვნა წყლისაო, ნიავად ჩამონადენი ოხრა მაღალის მთისაო. ცრემლი ნისლები ჟარისა ნაბრძანებია ღვთისაო. და წყაროს პირზე დიაცი ტურფა ლამაზი ქისტისა, შუბლზე და მკერდზე წყალს ისხამს დრო და დრო გული მისთვის. ბევრი იტირა ჩუმადა, თუმცა დრო და დრო ჰკრთებოდა. ზვიადაურის სიკვდილი თვალებში ელანდებოდა. სიბნელეს უცდის, მივიდეს ღამით იტიროს მკვდარიო. იმას აღარ აფიქრობდა ჯოყოლა როგორ არიო, ვის ცოლი, ვის ქმარს ასტირის, რას ჩადის ჭკონზე მცდარიო. იქნება ჰკლავენ ჯოყოლას, სახლსაც შეუხსნეს კარიო. ამოვლო კრძალვით საფლავთან, მკვდარსა მუხლ-მოყრით დაეყრდნო, ქვითინებს გულამოსკვნითა ცრემლსა სიპი ქვა დაედნო. აიხსნა დანა, მიმართა ზვიადაურსა იმითა, ააჭრა ნიშნად სახსოვრად სამი ბალანი პირითა, ჩიქილის ტოტში შეხვია ბროლის თითებით თლილითა. ეს რა ხმა ესმის, დგამდგარი, ყურებს გაუდის ჩრივილი, საფლავებიდან მოესმის მკვდრების კუნესა და ჩივილი, საერთო წღრომის ხმა ისმის, საერთო გულის ტკივილი. გაიქცა, მირბის იხედავს, მკვდარნი მისდევენ სწორია, შინით სად გაგვეხვეწები, აქეთ თუ გაგვიშორია, ხმა ისმის დანადევნები, მასვე იძახის გორია, გარშემო დაყუდებული განა ერთი და ორი. მიუახლოვდა თავის სახლს, სინათლე მოსჩანს იქითა, უნდა იძახოს მიშველეთ, ხმა მიაწვდინო შიგითა, მაგრამ ვერ ამბობს ვერაფერს, ოფლი წყლად მოზდის შუბლზე და მივიდა სულ შეხუთული და გადაიქცა სულრბლზე და. კერის პირს იჯდა ჯოყოლა, მუხლი გადეგდო მუხლზე და ვაჰმეო, ეს კი იძახა სიტყვა გაუშვა ენაზე, ქმარმა მოხვია ცოლს ხელი და მიითრია კერაზე. რა დაგემართა დიაცო, ჩაეკითხება მშფოთარე, სხვა სადარდელი მაკლია ახლა შენ მექმნა მოზარე, რა დაგემართა რა არი, მითხარ გახსენი ბაგეო, ხომ არ ვინ მოიწადინა გადაეგორე მკლავზეო, მითხარ არ გაჭმევ იმის ჟავრს, ვანანებ ემავ წამზეო. რა დაგიმალო ჯოყოლავ, ან რად შემრისხავ თქმისა და ეტყოდა ცოლი და ნაზით რთოლა მიეცა ხმისა და ცრემლები შემიწირია იმ შენის მეგობრისა და.. ძლიერ შემბრალდა ბეჩავი, რომ უცხოეთში კვდებოდა. არც ნათესავი, არც მოძმე რომ ვისმე შემბრალებოდა. მაგრამ როს კლავდნენ ხანჯლითა, ოდნავაც არ აქრდებოდა. იქნებ შენც გცოდე ღმერთსაცა, მაგრამ ვიტირე რა ვქნაო. მაგისთვის როგორ შეგრისხავ, ტყუილს ჯობს სიმართლის თქმაო. იტირე მადლი გიქნია, მე რა გამგე ვარ მაგისა. დიაც მუდამაც უხდება გლოვა ვაჟკაცის კარგის. ბისოს მოვიდა ამბავი, ვით ნაქუხარი მეხა და მოუკლავ წვიადაური ცით ჩამოსული სვეტა და ფშავ-ხევსურეთის ფარხმალი გამოსადეგი მეტადა. ვაჟკაცს გაიგეს ამბავი გასაგონალი ჭილითა, ერთმანეთს გადაეზრახნენ ბოღმით შემკული სპილითა, გამოიტანეს შუბები დუმით ნაპოხის ცვილითა, ფარხმალით მოკაზმულები ჯარს ამზადებენ დილითა. კარში გამოდი ჯოყოლავ, წყნარად ნუ სწევ ხარ კერასა. რამდენი ხალხი მოერტყა იმ ჩვენის მთების წვერასა. წადი, უშველე თავისებს, მტრის დასახვედრად მირბიან, შენც ისე წადი ჯოყოლავ, როგორაც სხვანი მიდიან. გავყვე, რას ამბობ, ჭკუათხელო? არ გამივლევენ ახლოსა. მარტო კამ უნდა ვიომო მთელმა ჯარეგამ მნახოსა, ვინ ერთგულია, ვინ არა, ქვეყანამ დაინახოს. მარტოკა მიდის ცალ მხარეს თავდადებული ცდაზე და მტრის დასახვედრად სხვანიცა შემოეფინენ მთაზე და თავქვე მორბენალთ ხევსურთა წინ კლდე დაუხვდათ წარაფი. კლდიდამ გადუხტა უეცრად ქისტი ხმალმოღერებითა, აკვირვებს ქისტის ლაშქარსა მტრის ჯარის მოგერებითა. გაოცებულნი უცქერენ, როგორ არ უფრთხის გროვასა, თუმცა ხმალ-ხანჯრებს უღერენ, მოკლეს კიდეცა. იქცევა. მკერდს ხანჯრის წველით უწერენ. უცხოს კაცისა მოზარევ, ხევსურთ მოგიკლეს ქმარია. წადი, იტირე, აღაზავ, სამარეს მიაბარია. თავს დახრანტალებს ყორანი წვერულ ვოშს უცრის ქარია. ცოლი სტიროდა ჯოყოლას, ცრემლს ასღურებდა ხშირად და არ ჩვიყელ გადაგდებული თმა ხშირი მთვარე პირადა. ეკერებოდა გულმკერდზე ქმარს მარგალიტის ღილად. ღამეა ბნელი, დელგმა, დგამდგარებს არ ემარეო. ღმერთო მოხედე ტანჯულთა უშველე შეიწყალეო. თუ არ უშველი საწყლების სულები მიიბარეო. გეყო მაგდენი მუქარა ღრუბელო გადიყარეო. მდინარე მოხუხს მრისხანებს, ზედ ასქდებოდა ლოდებსა. დღესაც ისევე ბოროტობს, არ იცის რისთვის გოდებს. ქალის დგას მდინარეს დასცქერს კლდეზე გაშლილის თმებითა. სხივ-მიხდილ ვარსკვლავს მაგონებს მქრთალად მთრთოლვარი ხმებითა. არ იღებს ხმასა, შემკრთალი ქრთის, რომ დასცქერის მდინარეს, რა საზარლად ახმაურობს, როგორ საზარლად მდინარებს. ლაშდაღრენილი სასტიკი შავი ხეობა მძვინვარებს. თავს ნუ იკლაო, აბა თუ ერთმა ურჩიოს მაინცა. დახუჭა ქალმა თვალები, სწრაფლად მორევში ჩაიქცა. რაღად ვიცოცხლო, რიღასთვის? ამას ფიქრობდა ქალია. ქისტეთში ჩემი ერთგული კენჭიც კი არსად არია. ორ თავს შევცოდეთ,. ანარქისტებმა მით შემიჩვენეს კმარია. მე უფრო დიდი ცოდვა მაქვს. უცხოსთვის ცრემლი ვუღვარია. წაიღო წყალმა აღასა ლამსა და ქვიშას შაჰრი. იმ კლდის თავს, საცა ჯოყოლა მოჰკლეს ხევსურთა ბრძოლაში, ღამ-ღამ ხედავენ სურათსა ზვავისგან ნაგალს გორაში. კლდის თავს წადგება ჯოყოლა, სასაფლაოს კე იძახებს, ზვიადაურო, ძმობილო, რად არ მაჩვენებ შენ სახეს? სასაფლაოდან წამოვა აჩრდილი ფარხმანიანი, გულზე უწყვია დაკრეფით მკლავები სამკლავიანი. მივა და მიესალმება თავის ძმობილსა მდუმარედ, იქვე აღაზა წამოდის სახე მოწყენით მწუხარედ. ენთება ცეცხლი მათ გვერდით, მკრთალად დაბჟუტავს მთაზე და იმათ მასპინძლობს აღაზა ჯიხვის მწვადს უწვავს ალზე და ვაჟკაცობისას ამბობენ ერთურთის დანდობისასა, სტუმარ მასპინძლის წესზე და ცნობის და დაძმობისას. როცა მათ ხედავს ერთადა კაცი ვერ ძღება ცქერითა, მაგრამ გაჩნდება ჯარღი რამ კურუმად შავის ფერითა და ეფარება სანახავს წერა-მწერალის წერითა, ზედა წევს ჯადოსავითა, არ დაიმტვრევა კვერითა, ვერც შეულოცავს მლოცავი, არც აიხდება ხელითა. მხოლოდ მდინარის ხმა ისმის, დაბლა მიქანავს ხველითა და უფსკრულს დასცქერს პირი მზე მოღერებულის ყელით..